ნუ გასალმავეთ ყველას. საქართველოს ხანგრძლივი ფეოდალური სისტემა რუსული იმპერიის შესვლის დროს რაღა ერთმას დაექვემდებარა, ახაც იგი გარცელდა და ძალიან გაუჭიდა თაზნაურებს და თავებს ახალ სისტემაშია. იგივე არის ხلاص კომუნისტური სისტემის კოლაფსის შედეგად, ნახეთ როგორი მდგომარეობა აღმოჩნდა. სისტემა სისტემას როცვლის, ეს გრძელდება ძალიან დიდხანს და მაგდროს არის სისტემის greva grevas რომ მოყვება ნანგრევებში ადამიანების კუდომა. ამ საქართველოში ამ სისტემის ინგრევის ქვაში არის ცხოვრება. და ვერ დადგა და დასავლეთ 500 წლის ისტორია აქვს აი ამის. ერთი სისტემა დასავლეთმო რომ დაინგრია, ესა და აღვლით მე-15-ე საუკუნიდან ეს ფეოდალური ственный დაინგრა და თანამიმдерულა ევროპის სხვა სხვა ქვეყანაში. და მაგ დროს მე-15-ე მე-16-ე რუსეთი და საქართველო ეს იყო და ვიცი ფეოდალური. როგორც მაგალითად ახლა დღევანდელი ევროპა, ამერიკა, დასავლეთი განსხვავდება აზიური ქვეყნებისაგან. სადაც არის საოცარი რაღაცა დიქტატურა პიროვნული არაბულ ქვეყნებში. გადა ლაბარკი აღარ არის მასე რო ისეთ ქვეყნებში ავღანეთი და ის არის ხო? და არ მოიგინეთ რამხელა განსხვავებაა ხლა აზიურ ქვეყნებსა და ევროპა-ამერიკას შორის, სადაც უკვე კანონის დიქტატურა არის, დემოკრატიულია, კანონიერ დემოკრატია არის, ეს კანონი დემოსი და მაგის ძალაუფლება და არაპიროვნებისა და ასე თუ ისე იქიდან გამორბის ხალხი აქ საცხოვრებლად ხო? მიუხედავად იმისა რომ დიდი ბედნიერები აქ არ არის, მაგრამ айме шамартлобас და დიქტატურას პიროვნულ დიქტატორას რომელიც ძალიან დამაზარალებელი მოსახლეობისათვის რაღაც მანქანებით მოვრებიან და აქ უკვე სარგებლობენ იმ ჰუმანური კანონებით რომელიც საერთოდ არ ცელებულები. ხო Biết 8 აზიის ქვეყნები ძალიან ცუდად არის, ძალიან ბევრი ქვეყანა არ ფსავლობა რო აფრიკის ქვეყნებში. და წარმოიდგინეთ ჩვენ ახლა მე-15, მე-16, მე-17, მე-18 საკუნე საქართველოს და машинდელი ევროპა. მე 13-ე, მე 16-ე, მე 17-ე თუნდაც საფრანგეთი, ესპანეთი, იტალია რა დღეში არიან, როგორი არის ფართო ფრონტით მუშაობა ესპანეთისსა პორტუგალიასას, დაოსნობის ვარიანტი და აღმოჩენებია ქვეყნების და kolonievs-a arseben portugalielebi afrikashis, samkhret amerikashis, ager brazilia, espaneli, safrangebi, ingliselebi akit gadmodian. საქართველოსში არის დამყარებულობა. ზუსტად იგი დგומרება ეხლაც რა თუმცა ეხლა გახსნელია ინტერნეტს მაინც დაყვაყებულობა არის აიცტრა არის კიდე პარადოქსი ტექნიკა იძლევა იმის საშუალებას რომ იზოლაციონიზმან გამოვიდეთ ეხლა უცნაურია ასეთი დონის ტექნიკა და საქართველოს მაინც იზოლაციაში არის ჩნობერების იზოლაციაში არ არის არაფერი არც ეს მართა რა გინდაც ამ მოგზაურე ხალხი gare-დან აეთა ყემარზე ზიან ე სამუშაო ძალიან წასული გასა შემოდიან არ არის არაფერს არსწავლოს ვინც gare-დან გავიდა ძალიან ძალიან ქვეყნების საერთაშორისო და ქვეყნების ციხეობენ, რატო ცხოვრობენ? ან კონსტიტუცია ეცოდენ ან არა ორიგინერით რაღაცა ورკაპიქსი იღებენ რომ თავიანთ ქვეყნაში ანახლეაშენ რომ ანუ უჯახის ზევებს რაღაც დაეხმარონ და ეხაცა გაખાჭონ. რა ბნელიც ვიყავით, მე თვსები საყი სიბნელია დღეს საქართველოს. გადაჭარბებული კი არის ეს. რაღაცას ეჩვენება გადაჭარბებული, მაგრამ ის თავის პრობლემაა. და ახლა რა ცხდებია თქო რომ უღურებ ახლა ვითომ არჩევნებს, აი, გადაირები მოკლეთ რა. როდეს დავანებებთ ჩვენ თავს, სპექტაკლი მიიღება მანდ პოლიტიკურ დონეზე. ხო, ერთ ბაგრატევნების ოჯახი დავანხეთ. 1000 წლენი ბაგრატევნების ოჯახები დაემხო. ქართული კომუნისტური ოჯახი თვითონ დავანხეთ და აიხლა რა ოჯახი ერ ვერ გაიგებ. ეხლა ვერ გამოკვეთილად ვერ გაიგებ რა არის საქართველოში. არის chalcე ჟურნალისტები უბერავენ პედაგოგიათ რო გამოუკიდებელ საქართველოსერენ chalcე ის цულუკიანი დარმის და გამოსაცალ მიკროფონი ტიპს და მისი ინტერპრეტაცია ფროიდისტული ასოციაციებით ხო იცით რაც ყველაფერი ჩანგალს უკავშირდება ზუერს და რაღაცას ფროიდეს ფსიქოანალიტიკაში ეს არის გენიტალია მამაკაცის სასქესო ორგანო და რაც ბर्मुლებია ჭიქა და რაღაც და ესეთი რაღაცაა ეს ხალის სასქესო ორგანო არის ეხლა ეგ აკაკუ წიწაძემ ასეთი ისმიცავთ ხო ახლა ფროიდეს დიდი ძodne იყოს про турме цулુકян, მაგრამ რომ გამოტაცა ჟურნალისტი სენახში რო რაღაც თეატრია აი სადაც მიკროფონი ეს ასოცირება იყო და ფაქტობრივად უძლებობა სახეზე იყო კვეისტაზეც მართო რომ цулુકიანს თურმე ამისი სააქს ნოსტალგია პენისის. ჯო კადაილია აი აი ესეთი განათლება. აი განათლება ამაში გჭირდება ამ წიგს კითხულობ ხოლოთ იმიტომ რომ შენ წარმოაჩინო თავი რომ რაშვაშია цулુકიანი შეიძლება არც იყოს ეს პროიდი კეთებს უເລლი იყო მეთო გითხავთ. ხალხულო წვეტიანს ნახავს, ეს არის რაღაც არაცნუბერში მონატრებული პენისი და მე რონ ნახავ ღიმე, წიკებს და რაღაცას მონატრებული ვაგინა. ეს ამათ ყוף იყოს კაც კაც ეს პროიდი იყოს საშნელი ათეისტი ხო? და არმინისტა ამათ ყოფი მე თო მკითხავ. რაღაც დოზეთ ფსიქიატრები და ფსიქოლოგები არა ამათ ყოფები არიან, ეს ისეთი სპეციალობაა. ყველა თავისებური ჩიტები ყავს, აი ფილმები მაგაზე უამრავია გადაღებული. თავისთავად სვერულიან და თვითონ შხას პატრონები და რო შეაწუხა ამ ჟურნალისტს მესწულუკიანეს კულტურის მინისტრის ლაპარაკი ხოთია წულუკიანი გამოტაცა რა ეს ხო არ არის გამოტაცა აი მე რომ მაგალითად თბილისში ყოფილიყავი და ის რაც ჩემ ძმას გავუკეთა ჟურნალისტს ის ვერ გამასწრებდა მაგეზოდან თუ მიცნობთ მე ასე ტრაკში წიხლებით გავაკდებდი რა როგორ ახმაც ხებ ახა შემოდიხარ ფარული რაღაცებით მეტენები რა თავი აიგდეს რა ჟურნალისტობა არის კაც აცუხებ აი ხო უყურებ აი ვოლსკი შეაცუხეს цოლუკიანი შეაცუხებო არ არის ეს ჟურნალისტობა ეს ეთიკის დარღვევა არის შეაცუხი ადამიანი რა მითხარი რამე მითხარი რამე რუსია ის დაანებე რა თავი რა ეს ხო ნებაყოფლობითია ან გაქცევ ბჭო სასამართლო პროცესზე გამოძიების იმაში არის რომ აქვს ადამიანის უფლება გაჩერების და არმეილაპარაკოს დუმილი, ადვოკატის თანდასწრებით უნდა ვიპარო. რა გarctემენ იმას? ნუ, თანამედროვე განთავისუფლების დროს, საჯარო კავშირის სტალინს როს ურტყავდნენ იმას თუ ყველაფერს ათქმევინებდნენ. გაახეთქავდნენ ცემაში. და ეს ზალად გამოძალვა არის ადამიანის რაღაცა. და ხშირა ჩიშის გამო ტყulisაც იzagთნენ ისინი. ისეთ ბიჭებს მიაწერდნენ, ამა გააკეთა ყველაფერი. აიხლა აი ეს რავერ გავიგე, იცი? აი იგივეს არ არის. აი რით განსხვავდება თხემენელი ჟურნალისტის ზეწოლა რეპონენტის მიმართ? აკებს მეთოდისაგან. თქვენ რამის განსხვავებას ხედავთ? მე რასაც უყურებ. მაგრამ გამონაკლისები არიან ძილობიანები და თავაზიანები და ოხო, არა, არა. პირადად ჩემთან და ძალიან ძილობა გამოიმზღამდა. ეთყობა იცოდნენ მე ვინა ვარ, როგორი დამოკიდებელი მაქვს, ხო, სწავლობენ. და ვინ ჩემთან შემოვიდა, ძილობის ფარგლებში იჩითა. თორმე არ ვაძლევდი ამ შესაძლებლს, მაგრამ ძალიან ბევრი არის როგორიც, აი, გლუვკით წყობილებიდან გამა. ესე იგი, შენ პროვოკაციას რატო ახთენ რა, რომ ჩ인다 რო ეს ტიპი გამოიცვიო და მერე დაიხვიო ხელზე და ნახე აი მაგალითად რა სურათი რო დააფარეს სახეზე გარდაცვილა ამო. დამეტانيه ხო გამხდაცა სურათი ვოლსკი რა. და მერე აუ როგორ მოიქცა ვოლსკი. ახლა ჟურნალისტები იყო 20 ლარად დაესხნენ თავზე. ეს წულუკიანი არის ძალიან გაძონასწორებული ხალი. თინეგერული ხმა აქვს და ძალიან წყნარი მოსაუბრეა. ეს ხმას არ არ მოავლებს. და ჟურნალისტები როგორ ზაღლები ესე არიან თან ჟურნალისტები კი არ არიან ესენი ოფიციალური ტელე მაგნატების ზაღლები არიან აი გაშვეული რეპორტიორები აი წვალობენ რომ რაღაცნაირად ადგილამდე დაემკვიდრონ ლიდერები კი არ მიდიან იქ აი რომ ახალგაზრდები მოვლენ და წადი რა ესენი არ უბრალოდ რეპორტიორები არიან ესენი არ არიან ჟურნალისტები მასალა მიაქთით ცენტრში და არის ძალიან ბევრი ძალიან პროვინციელები არიან კაცო უძდელები თავხედები და წობილები და небеismers გამოიყვან ადამიანია ის цулુકიანის ადამიანია وولски აი რა სააფარეთ ხquirrelზე ეს სულ кай რა გაიგო ის არ არის რა სწორ რა ამ цулુકიანუმაც გამოსტაცა ეს მიკროფონი და არ მიცა თუ რაღაცა და უცნაური ახლა შეიკერებინენ ჟურნალისტები თავარი არ ხის და ასე შემდეგ ეს დეფექტიანები როარიან თითქმის უquela ინგა გრიგოლიეძე და ინგა კანტორა და პროკურატურაში შეიძლება საჩივარი. იცი რა არის სასაცილო? ყველა ჟურნალისტი, აა, تخريس ოცნებას, მის საარჩევნო სისტემას, მის სასამართლო პროცესს და სასაცილო რა არის? ეხლა ვისაც შეიძლება ნაგინებ იმასთან მიგაკ საჩივარი. ამეხსენეთ აი ეს რა არის? აი საჩივარი შეიძლება მიიტანო იქ. რომელიცა შენ შენი ტელევიზიის თულხრი, რო რა არის სისტემა გამოიცვალოს ეგა და იქიდან შენ ობიექტურად არ მისმის ეგეც არ მისის ეგა რა ტვინი აქვს ამისთანა. აი პროკურორი რა ეხლა ის პროკურორიც არის მიუკერძოებელი, ძინან ჩამოსული არის. ის პროკურორო ხო, اწნების არუმადგენელი არის და მოქმედი პარლამენტის მერდანიშნული არის და ახლა წულუკიანს გაუტეხავს და იმას გაუსორებს, რა ქვია ჟარგონურად ხისენი კაგვარამია, როგორ ფიქრობთ? მერ გამცინებია, იცი, ძო, кадаშალს მე მე. პარლამენტმა მითაცა ესე იძახენ, ოცნებმა მითაცა ამხილეს კლექტომანიაში, გურდობაში, ესე იგი, ძალაუფლების ქორტობაში, კლექტოკრატიაში. მაგა ტერმინი არის, ხო? ეს აღმარუბენ ისინი და მიუხედავად ამისა შენ ოქტომბერში აწყობ არჩევნებს და კანდიდატებს გიყავაბიדיს ვინ იქნება მერობის კანდიდატი და დაავი რიგი წავიდა ვინ იქნება ეხლა ამიხსენით ეს რა არის თუ მიიტაცეს ეს და უკვე დიდი უმრავლესობით პარლამენტში ის აწყობს არჩევნებს შენ რა გარანტია გაქვს რომ 43 პროცენტს ზე ნაკლებს აიიღებს ეს და შენ გახვალ ლიჭლიცინითიქა და მომავალ არჩევნებში და ის და შენ უკვე პრემიერმინისტრი იქნება. აი ეს ხო არი თამაში? და ესე იგი ესენი ადამიანებს ატყვევენ მოსახლეობას. აი რატო ვიძახი მოსახლეობის დიდ უმრავლესობაში რო შეიძლება ეგეთი განწყობა. რა არჩევნები? gauში როგორც კომუნისტები და რაც უნდა ისახნას ან კოცმანცენ ნაცებმა. არჩევნებშიც ახლა კოცნაცები მონაწილეობენ. არავინ არ გამოჩენილა ახალე. აი ახალე მესამე ძალა პარტი არ არის. ისე ძველი აი ეს gahარი ახალი კი არ არის. იგიკიდან გამოსული არის გარკვეული დუბლ შემადგენლობა, ვის დაეხმარება მე? ეს გახარი არაფერი არ არის, ეს თვალხარი არ არის თხреза, და აწიო და ყველაფერი და უცე პრემიერმინისტრის იმას დებს უფლებამოსილებას და გამოდის და პარტიას ქმნის და მონაწილეობს ადგილობრივ არჩევნებში. საპარლამენტო მაინც იყოს ხო? აი ესენი შეუძლია ვინმე ეს დამილაგოს, ეს თანამდონეზე რო აი ეს მე აქ ვხედავ ალოგიზმს, აბსურდიზმს ვხედავ და აი ამათ რა დავარეს მე თსა? მე რა თაებდა რომ ყვირიან ეს 4 ტელევიზიის ჟურნალისტები. ამათი შემოსავალი იცეთ რადონეზე არის. ძალიან მაღალი დონეზე არის და ეს რო გადაებირებინა ბიზნეს იმაში ის ორმაგი უნდა მეetsa ვიდრე ახლა აצלევენ. რა დიდი რამე უნდა ის მოუსყიდველი ახლა ინგაგრეგულია. ნიკა გო არამიას ვერ მოისყიდი ახლა დაურეკო და უთხრა იცი წელწაში გაძლევ مليون დოლარს. აა აულო კავს უკანალს ბიზნესს თქვენ და დარწმუნებული ხართ რომ ამას არ გააკეთებს? ამიტომ არაფინასებს. არ დაჭირდა ეგენი. და შესაბამისად ძალიან მაღალ ანაზღაურებაზე უძის იმ პოლიტიკურ გაერთიანებას, რომლის წარმადგენლებიც ესენი არიან ოპოზიციის, კეზერაშვილები და სააკაშვილები და ეკანтора. ვნახოთ რანდხანს დააფინასებენ. აი ჭივილი ჭივილი როდემდე იქნება, მე თვითრო. მაღალი ანაზღაურება აქვთ რა, მოსაკმურებს რა. არაფერს მატერალულს არქმნიან. გარდა იმისა რომ მოსახლეობაში შეგაქვთ რაღაცა ცუდი ნეგატივები და გადაკიდებული არა ხალხერთმანეთზე და რა აჭყევიცხა ინგაგრეგოლია ჟურნალისტები და რა აშუნეს არაფერ თარა ჩანს ეგ რომელი აი ყაფასი სოფლელი დედაკაცისაგან ამას ვერ გამოვარჩევთ გარდა იმისა რომ დაამატებს ხოლმე ჟურნალისტები ვართ ჟო მედია ვართ მედია ვართ არ არის რა ეთყობა ამ ქალს რა ან ან ეთიკა კონდეს ან განათლება მაღალი ინტელექტისა რა ჟურნალისტია რა ყველაფერი როგორ არის ეს يا ფასიანია ყველაფერი შევარცხინე მოქმედი მთავრობა რომ ამას აჯერებენ რა აი ჭირდებათ მაგათი ხო იცი ფონად ჭირდებათ რომ ესენი გამოჩნენ კაიდებებ ხო მიაღციეს ფონად ყოველთვის ყავთ ნაცები მის ჟურნალისტები და ყოველთვის იგებენ არქივებში აი ახლაც ადგილობრში სული წელიწინი دقავენ 2022 წლამდე გარანტირებული აქვს მაგათ აი ეს ეწენაობა. 2020-ში კიდე რაღაცას დადგა მე სპექტაკლებს თუ ესენი ეყოლებიათ ეს ბუები. ამათ კონეს ხოცნაცური არის, საქართველოს გადაიცა ხოცნაცურცხოვრებად. არ არის მესამე მათ, აი, სულ ყლა არის მას ობიექტები, რაქוי არის პატრიოტის ალიანსის, ეს ყველაფერი სატელიტებია. ესენი არიან პარტიული სექტანტები. როგორც მაგალითად მართლმადებლობას აქვს სექტანტები და არქვა პროტესტანტები. ეს ფაქტურად არის საქართველოსი ყველა დენომინაცია მარტმანდებული სექტა არის. პატარ-პატარა მართმანდებლებიც ხванаებით. იმიტომ არი მანდის ეს ფონს უქმნის რომ ეს იყოს ნომერ პირველი. ასევე პარტიული მასიხთა პოლიტიკაშიც არის ხოცნაცების სატელიტი სექტანტები. აი პატარ-პატარა, აი როგორ იქნება, მოხალახეები, გირჩი, ეს ყველაფერი არის სექტა. ოცნებასაც თავისი სექტა ყავს. და რა უნდა შეიცვალოს მანდა? აი არ ვიცი რა მოკლეთ რა. აი პარტო იმით რომ შევხედა თანს, აესია. ახლა დაგყળે და არჩევნებში მონაწილეობენ. აი რა ჩართული არის რა. აა ადგილობრივი მმსა სამმუშავებ ზე აბა იქნებ რაღაცები დაავიადოთ და ვინ გამოიმარჯვებს ახლა რომელი პარტია რომ მეტი ანაზღაურება გქონდეს პარტიაზე პარტია ლიკვიდაცია არ განიცადოს. არ გაკოტრდეს და აღარ დააფინანსებენ. ხო აი როგორც ლეიბორიストული პარტია ფაქტურად გაკოტრდა და ძალიან miseruli 10000 ზღარ აქვს უკვე ძელწატში მაგ პარტიას მე კონ ლარი. მე კონე მაგდინ ზღარა აქვს. მაგრამ როგორცაც ეს რო ინაცუნებდა იმ ნიშნულს ხუთეულში ათეულში ძალიან მაგარი ანაზღაურება ქონდა გრეალებდა ჩვენი ნათელაშვილი პარალელზე ბიზნესები აქვს რაღაცა არა ბიჭო ხლე ესე თხogadებული ეკაცი არ მინახე არ მეატოვა თათუშეთით და როგორც რეზუმაში ყველიძახ და უკან მეცხარეს აღლები დაძდებს მაგასო ხო სუნი რო აქვს და ხო იცი აი მეცხარე იყო მოკლეთ რა და ჩამოვიდა გაასტოკი არის შორებს დავითომ ეს უკვე ინტელექტუალურ კოჰორტაში ჩაეწერა გუგუშინდელი რაღაცა მეჯიხოსანი აი ეს ახლა ესეთი პარტიები თუ გაკოტრდება, დაფინანსება შეუუწყვეტება ბიუჯეტი. ამიტომ ცდილობენ რომ რაღაცნაირად აი ადგილობრივ არჩეულებში მოიპოვნოს ქულები, რომ ამ ქულებით მე რე დაფინანსება შეინარჩუნონ და ერთ-ორი ლიდერი, მაგიც, ამოწეს თავის ოფისი, კარგი, კარგად როაქვთ მოწყობილი. ყოველს მაგარი ოფისები აქვს ისე რომ გადახედათ. ტელევიზიის ჟურნალისტებს არა აქვს კარგი სტუდიები, ძალიან ბევრი ოთახიდან გამოსცეს, პატპოლნიშენია ხო? პატარპატარა ისენი როა არის. ალტიფო და ვიღაცები ეს ბადრული მედანად ძებენ რა შეიძლება. დრო პინასებია ყელაფერი ეს და ეს წამოჭიმული ოფისებში ძალიან მაგარი კაი რემონტები და კაი ავეჯები შეხვალ და აწევ ყავას და ალები იქა აიჭორავენ რა જોდა ტელევიზიაში ჩართავენ. მერე სახში წახვალ მოგწინება წოლი ოფისში ხარ ناشებს და გაიჭენ. მეღლაბუცები მოღლაბუცები რა გამცხორება არის? არც არაფერს არიხთ არ ჩენობაში არაფერსი რაც ესე ქვეყანა როგორ როდის აშენდება, ჩემთვის გაუგებარია ეს რა. ინერციით მიდის ცხოვრება რა. და დღესაც შეიძლება იყარენ იქა და პროკურატურაში განცხადება შეიტანეს. ჭივიან იმაზე. პულტორის მინისტრზე, რომელიც არის პირველი მოადგილე პრემიერმინისტრის. დანიშნა აღარ იმაშვილმა ვიცე პრემიერად ნომერ პირველი 4 ვიცე პრემიერი ყავს და ეს ნომერ პირველია და წარმოგიდგენიათ პროკურორმა მას განჩენა გამოუტნა დიდი დიდი მიკროფონი დაუბრუნა სულ კაც რა ჯანდაბადი ეს მიკროფონი და აი დაგვა ზარალაო და მიკროფონი წაგვართო და არღვია ორი ისო კანონი ესე საკაერძო საკუთრება მიიწოუკავ ესენი სადარიან ისინი აი ესეთ კომიკურ რაღაც სიტუაციებია საქართველოს შემო კარგი რა ამ ინტერნეტმა ხო გითხარით მე რამდენად საქართველოს გააუბეთ რა აი ჯარმა შემო უხარეს ეს ჩასოს ხალხი ამ ფეისბუქებში და ფეისბუქს როგორ ახსენებენ იცი მე დავწერე ფეისბუქში თითქოს რაღაცა CNN-ზე გავიტანე ამბებს მე ფეისბუქში უკვე ესე ამატურის ფეისბუქი შეიძლება მაგარი ტრიბუნა არის ე ჯოგის ფეისბუქი ალია და ლუსია როარიი შენი მეგობარია ია რატო ანიჭებენ ასეთ დიდ მნიშვნელობას ამ ჩემფის გავკა აი საქართველოში ხედავთ ციდის გავლენა აქვს ამ ტექნიკურ მიღწევებს ესე იგი ხალხი გადაკიდა ერთმანეთს იმიტომ რომ მანამდე გაუცხოებული იყო ხალხი და უფრო მეტი სიყვარული იყო ამ Facebook-მა ძალიან ფამილარობა შემოიტანა და ერთმანეთს უკვე აგინებენ თუმცა ძალიან მოსახლეობა არის დანაწევრებული დააშლილი და გადაკიდებული ერთმანეთზე ამათი გაერთიანება როგორც შეიძლება რაღაც საკითხზე რომ მოვიგოთ რაღაცა რომელიმე არჩევნები. აბა გადახედეთ როგორი ის არის ახლა მეერობის კანდიდატზე რა ამბავი არის. აი მელია არის ნაცმოძრავობა. მიგით ამას არ ეთანხმება საერთოდ გაემიჯნა ალეკო თავისი ძმა კაცით. ორი კაც პარტია არ მოგწონთ? იქით აღმაშენებელი კიდე ისეთი ამბიციები აქვს ამ. ეს ყველაზე ამბიციურია გამოსვლებს. ის ლამის არის აეს როლს აპაროს. გონი ახლა გასკდება მეთქე. აი ბუშტი კაცი. აა ფუყე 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 თავსეც მrwალია. ჯერ არი ვაშაძე ე ჯუნიორი ვაჭა ძა რა რა გაფეყილი არის და რა амბიციები აქვს და თეთა ბიჭო რომ მესამე ძალე საერთი მეორი არ გინდა აი ეს ხალხი თვითონს მთელი საქართველოს თათუშეთი, ზემოსვანეთი რაჭა სულ ამაზე გიждებოდეს რა ძელიძგა დაлахა ის აჩუქეს სამი მანდატი აი ამას რატო აქვს ესეთი амბიციები რა ამიტომ ეს თავისასე ჩალიჩობს რა ყველა რა და ლოზუნგებით გამოდიან და ამო სახელობა კიდე ხეიქვენდებარება ამ გამოთაყვანებას და ამათეთ ამათ ამათ თავიანთი ტროლები, ბოტები და თავიანთი ბლოგერები როყავთ და არის ერთი ცივი-ცივილი და გამოყენებული არის ეს ინტერნეტი როგორც საშვალება სააგიტაციო. აქ გამართლებული არის ყალბი ნიუსების დადება, მონტაჟი ყველაფერი, რო თავריה ჯოგი მოვატყუოთ ხა. შენ რო გამოიცანი, ჯოგი ხო وير გამოიცნობს ამას? ჯოგი როგორ ხოვერ გამოიჩნობდა იმას, რაც მაგალითად პოზიტივსამებამ რო გამოიჩნო. და დაკვირებულები პროფესიონალებია, მაგალითად ლექსო ლაშკარავა აფხაზეთშიც რო ნაბრძოლი იყო თორმე. 36 წლის კაცი იყო ესა და აფხაზეთის პრიორი 30 წლის უკან იყო, 6 წლისა ეს სადიბრძოდა, მაინტერესებს ხო? ჯოგი ხო ესე არაზრონებს. მას ეგრე არაზრონ, მას არცワს კითხებს. და აუდეს სურათი, ვერ გაარკვევი, ვინ არის სამხედრო ვიღაცა და اكيد რამტრობლე, დალეწილი ლაშკარავა. და აი ე როვნული მოღვაწეს როგორ მოეკცნაロ ეს აფხაზეთში იბრზა და რა ნერათი იბრზა და იქიდან გავიდა 30 წელი და ეს კაც იყო კიდე ვიმეორ 36 წელიწს დრომელ აფხაზეთის როდის რანაირად დაიხეთა ეგ აფხაზები საზღვარი გამოიળો და თალყი გადავიდა მარტო იქაrazmi შექმნა უტომი ქავასავით და მილეწმოლეცა ხალხი თუ როგორ იქო კაცშიული ვერ შევა აი რატო დაჭინა ეგა იმიტომ რომ იმედია საშუალებები გამოყენებული არის გულები მისათვის სამას ვერ უჩივლებს ვერავის qalbi isro dadot kven ar ari kanoni ro dagijiron dade razginda esek tsili datsami adamios am media sasholeba mets damazaralla kho pirdi piri gagemit moraluratats da qelanara davzarald dashavabit ardavshavebul var arutsvilat kwa magra dazaraleba damzaralti kho intellektit qelapri damazaralla am halbma newsebma da tan ras merchoden mever gavige mevatove kveqana arapeli ar mi gwighia absoluturat ara karanari kapitali ar momitqvebi araven arts ekonomikashi arapheshi ar studenti damizaralebia da arabjutni ar gamitqavebi ara ras merchoden itsmis k'itvara ra undoda natesavebi ar mejebs aravis arva interesebs ვიღაცა ერთი შიზოფრენიკ კაც რაღაცა შულთან პრობლემა აქვს, რატო განაზუგათე მე ვერ გავიგე. და ვიღაცა გამოშტერებული სტუდენტი რატო გამოიყენი ჩემს ალანოც ყავათ. მითხარით ეგ ჟურნალისტები არიან? ხმერცვენაცველი რომ მაგათ ყავს აძაროს რა. ღარიბაშვილი მია წეზე გადახაროს რა ეგენი შურანგსტები არა, ისინი არიან ეგა დეფექტეანები ეგენი. თემანიც რომ მღარსუბამენი, ვიტორა ეშინიათ, სამუშაო არ დაკარგონ. პუტინმა მაგალითად რაც გააკეთა, ეს გააკეთა, გადაო არა ასეთ ჟურნალისტებს. იგივე ხელწერი არის საქართველოსში. რა თქმა უნდა ეს აკოთებული ჟურნალისტები ამყავსი რაღაცები და ტროლებით, ბოტებით და უამართავი რაღაცებით, რაც შეკერილი მასალები რა აქვს, აი ხშირად რო უყურებ. იცეთ რომ denn სიტუებია ეგენი? აი მელაძე და ისენი. აი ცოტა სიმართლე, ბევრი ტყუილი. ცოტა სიმართლე ბევრი. დრონებით რაღაცებს გადაიღებენ, ზოგს არც იღებენ, აჩვენებენ სხვა სასახლებს და მიაწერენ ბიზნესინვესტიციებს. ეს ჩემი ტუალეტთან კランახი კაცო, სხვას არ დაუჯერებ. კომპიუტერი ის ადგილი, აბასტომა, არ არის ეგ იმის სახლი. და საერთოდ בן ბიზნეს ახლთ. სადღაც გადაიღებენ ამერიკაში და ბიზნეს ახლ. ეს მასაზე ხომ მოქმედებს. რა ეს ვიგ인다 რა. იცით რამდენი ტყუილია? რა თქმა უნდა სიმართლე არის რომ ბიზნესი არსებობს. სიმართლე არის რომ მილიარდი აქვს. სიმართლე არის რომ საერთი რა რაღაცეები სუ დანარჩენები რომ მიაჭებ და მიაჭებ და მიაჭებე როგორც მაგალითად სიმართლე იყო რომ საქართველოს დავტოვეთ სიმართლე იყო რომ ხალხი წამოვიდა ჩემთან ერთად მაგრამ დანარჩენი რომ მიმაჭებე ბავშვები მოიიტაცა პატარები არიან ვიღაცები ალბათ რა ვიღაცები ხასად დაისვა აი ესენი რატო აკეთებ ამას მაინტერესებს რა ოფშიაკი აქ რაიცი მე რა მაგ სადამა ოფშიაკი მე რა რა სიტყვა არის ეს შუდი გესმის რას ლაპარაკობ აი ეს ხოგაკეთა ტელევიზია. ასე რომ მე გამოვცადე, მე არის ყალბნიუსი, ფეიკ ნიუსი რომ პოლიციელები დაამდდნენ, ვიღაცა დაიკარგა კანადაში და რა კითხეს თეოფილე მალაკიასი იქ იმალება. ეს არ არის ყალბილსა? რატო რატო არც ბოდიში მოიხთიათ, არც არაფერი და ეს გამოშტერებული ნიკა გვარამია გამოდის და პროკურატოჩები. მე რა ჩემ საჩჩევარი რატო არ შეიძლება? რატო გამიქეთათ ეგეთერამი ჟურნალისტებმა? რატო შეურაცხყოფა მომაყენეთ? აიხლა თქვენ თავზე გამოცადეთ როგორია ეგა. ხოდა შეварცხინე цულუკიანი რომ უკან არა შეკწენათ ეგ მიკროფონი მე. ماشي მეტყოდი თალია მთქი. გამომივიდა რა ეს ჟურნალისტი და რაც მე დამაზარალე თქვენის სუყელაფერით. არცეც ბოდიში არ მოუღთია, ხო გაირკვა რომ არ არის არ ჩემთან ყოფილა ის ტიპი, არ მომიკលია, ხო გაირკვა ის რომ არავინ არ მომიტაცია. ხომ გაირკვა კაცო დაავدت იქ სურათებია, არ დავიმალე. აბატონო, ლუსტრერებულია ყელაფერი ჩემი ცხოვრები და ყელაფერი ინტელექტი. რატომ ბოდის არიხთი? რატომ რა დაგიშავებ აი ესეთი არის ღირსები არიან ეგენი ღირსები აი ჟურნალისტებმა გააკეთა ეგა პიჟონმა შარაშია პედარასტი რო არის რო შეხედა გოდერძი შარაში არის პიჟონი სახეზე ეგეთი ტიპი არის აბა გადააცვა გამამდები და გაათხოვო აი ამა ნაბიჯვარმა რო არც ამერიკა არც араფელი და თან მოიტყუა ვითომ chemთან გამოვიდა და მე დავემალე. ისე მაგის დედა და მაგის мама და მაგის ყველა ავაქოთე კიდე რა. როდის გამოვიდა ეგ chemთან და მე უთხარი დაგემალები მე. აი ესეთი ჟურნალისტები, ართალია რომ დაკიცხოს ღარიბაშვილმაც, წულუკიანმაც და ყოლას უნდა შეტენო მიკროფონები და მიკროფონი უკანალიდან და ალაპარაკო ესენი. გამოვიდნენ ნიკა გვარამია კიდე ქათამი ეს რა ჟურნალისტები ეგენი არიან. რომელია ჟურნალისტი? არ იტყუებიან? ხო უყურებ რა გააკეთეს? ადრე მისასდროს არ მოიტყუეს იმანის ვირტუალური რაღაცა მოდელირებული ის რომ დადგეს. ხალხი რო გულ გაუხეთქეს რუსებ модიანო? ესენი ამათ ხმა აქთან მოსავები? ან ის მონტაჟებს რო აკეთებ ესულ კაცო რა? ეს შეიძლება მოატყუა ვიღაცას წقمსი და მენახირე. რას გვემაიმუნები აქ? ამიტომ სწორი იყო რო გადააუარეს იმ ჟურნალისტებს. კარგად ვერ გადააუარეს. არაფერი არ ხდება შემთხვევით. კანონზომიერება ღმერთთან დაშვებულია. нуળોთ მე არ მივიღებ მონაწილეობას ეგეთ რამეზე და ჩალყე ვართ მაგრამ რაც მოხდა განოზომერება და გული ნუსკდება ინგაგრიგოლიას ვარესელოდება წინა ვარესელოდება ჯერ სათან რაღაცა თავი აიიგდეს მაგალდონეზე ამათ მართლა ხო არ გونيარ და მოუკიდებლები არიან ხო ხო გაფინასებს ის ვიღაცა იმის სამსახურში ხო ხარ რა ਨਾਲ ეძახარ მედია და მოუკიდებელი ვინც გაფინანსებს იმის ინტერესებს დამწველი ხარ და ის ვინც გაფინანსებს არევასება მოქმედი თავობა დღეს იმის ადგილის საკავებაა უნდა. რანერი დამოუკიდებელია ხლა ნიკა გვარამია, რანერი დამოუკიდებელია. აი რომელიღაცა ფორმულა და არ ვიცოდემ მაინც ეს ყინჩაბიჭი ვინ არის. ეს ვინ არის საერთოდ ეს ყინჩაბიჭი? არ ვიცი ხანერთანი იყო, ხან მეორესთან იყო, ხან მესამესთან იყო. დარგამაცე ფორმულას ისა. ჩვენ ხო ვიცით რა? რა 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 ჟურნალისტები, ჩვენ თუ ჟურნალისტები, არი მატყუარი. რას ეკიტუტკარი და ყველანაირად გაღწმენ და გათხსირებული არის. ეხო არ არიან ფილოსოფოსები. სამსახურში დაღარ მონახარ რა და بيرს ნუ ლაპარაკობენ, მაგრამ გამეცინა რომ პროკურატურასთან იქ დაადგენ, ჩაიწერეს თავის ოჯახს ტელევიზიაში და ჯოქსა ახლა შევიტანთ და განცხადება შეიძლება შეიტანეს და მუხარები. მითხრეს ი გამკეთებლები იყვნენ რა. ამათიც რას უზამენ? რაც პუტინმა გაუკეთა, აგდებული და მოკიდებული პროა. ესენું და გაასწორო მიწასად. ახლა რა საჭიროა? და დაისვენებს მოსახლეობა. ერთმანეთს აღარ გადაიკიდებიან. და აღარ იქნება სულ ნეგატიური იმეების მოწოდება. იმანის მოკლა, ამანეს მოკლა, იმანის აი, nametania უკვე რა. არ არის რა, 100%-ით კი არ ეთუებიან. არა, არა, ეს არ შეიძლება. 100%-ად არავინ არ ეთოვება. მე შევისწავლე მედია ისინი. მაგრამ იცით რამდენი ის არის? შეთითხнили? აი მაგალითად ეს სახელები რო გადაიღეს, აშკარად კომპიუტერზე იყო გაკეთებული. რეალური სახელები არის ხო, იმიტომ რომ კითხავს დავსვამ. ვინ შეიყვანს მის სახში რა? ნათელაშვილი სახში ვერ შევიდა, რამიშვილი, გახსოვთ? აი უარა, უარა და ამიტომ ეხლა თუ არ შეხვეტი, გაფრფ ხوار მოყვები. და აი იქ ეხლა ამ ისედაც ათვალწუნებულ товар არხს და ტვე პირველის მელაძეს. ვინ ჩაგაბარა ესე აჭოტები დაწვლებით რა ხდება იქ აბასთუმანში და როგორია და აი ვინ გითხრა ეგა ვინ? ვიღაცა ნახე სულელი და ალაპარაკე სულელი ფული მეეცი. მე ეს, ეს ხო ტვინის რეცხვა არის მოსახელობისთვის. აი მედია ომი რას ნიშნავს? აღარ არის ფიზიკური ომი, აღარ არის თოფებით. ეხლა არის მედია ომი და მეტი მომი ჯერჯერობით კანონები არ არის მიღებული ამისი რომ აიკრძალოს ესენი. არც დასავლეჭები, თუ დასავლეჭი არ ჭირდებათ ეს როიცოთ აქ. ფეიქ ნიუსები და ესენი, ესეთი რამე აქ არ არის. პასუხს აგებს ყველა. აქ არ არის გადაკიდებული ჟურნალისტები ერთმანეთზე, არავინ აღანძღავს არავის, არის რაღაცა გარკვეული იმებში ზიან. რა, ეს ზოგადი კანონი არ რეგულირებს ყველა ამას, მაგრამ სახელმწიფო ერთი სისტემიდან მეორეში გავედი და ეს ჟურნალისტები ყველა საფოთა სკოლა კურს დამთავრებული არის. აი ყველა რაღაც გარკვეული ხო დედიკოს ბიჭები არიან და დედიკოს გოგოები დაიჭيرეს მიკროფონები და თავი ისე აუარდათ რომ დაუუკიდებლები არიან და მოსახლეობას 100%-ით სიმართლეს ეცენი აძლევენ. გაი რა ყველა ფერი შენი შედაlocalPosition ელგან როგორ აყავს? რაღა აკებე? რაღა კიდე ელიસોკილაძე? ყველგან აყავს ამას თავის წყარო. ეს ხო ყველა ფერი ხო ტყუილია. ამ ელიસોკელაძე არ ასებობს თვილიში რა მე მაგას არ დაამატოს რომ ჩემმა წყარო მე შევამატოთ და ყევას გაფრემს. რა წყაროა და ამის ახელე ვინ არის? ესე არ გამოვა და აიფარებთ არ შეიძლება ესე. რა შეიძლება რაგო წორიყან არ ეც ბოდიალ. რაც ამა ნიბოდიალა რამდენი ნიბოდიალ არაფერი არ შესულა რაც მაგასაც ვადევნებ თვალყურს რაც ამა იმას ახან აიგერ დაინგრევა ეხლა აირჩევნა ადრე რა სანამ აირჩევდნენ 31 ოქტომბრის არჩევნებში ჩადო. ამის ისენი ხომ მახსოვს არაფერი არ შესულა. ალან წინ და წენ ისე ძანაცხადა აი დაირიმნენ ერთმანეთს უცნება არიანტი არა კალაძეს გულით კივა და წავიდა სადღაც და აღარ მიდის არჩევნებში აღარ მოიგებს მონაწილეობას ხსნიან ყობახიძეს და მოხსნა მან 2 ივლისს ეს იმაზეა ლაპარაკი კილაძესზე და უკვე დანიშნავს მოსამართლედ გამართლა ეგა ხო მოგაცოდა მწარო მოგატყუათო არა ასე რომ რატოაკეთებს ამას იცი აი გიპანოზი გიპნა ეს მასებს ზემოქმედების საშუალება ეგა ეს პიარ ტექნოლოგია არის არყაული გაგებით ესა ჯოგი როგორ გამოტაცო ამას და შემხარები გადმოიყვანო. მაგრამ არაფერი არ გამოვა, იმიტომ რომ ამის გამაბათილებელი ბერკეტებიც გაქვთ იმათ და აგრეთვე პოზიტივის სამეულის ამოცანა ეგ არის. ამ ხილონ ყველა მედიის საშუალებების ფეიკები, ეგრეთ წოდებული ყალბი ტროლები და ბოტები. და ამას მართლა თავს ართმევენ ეგენი, რო უყურებ, ესენი არ ეთქვებიან. იმიტომ რომ საბჭოთა სკოლაა ეს რა. რამიშვილი არის საბჭოთა, როგორიც იყოს საბჭოთა ადამიანი, აი მასში ზის. და აი ამებს ფლიანად ყავს აძლობს. გამოიჭერს, დაუდებს და вераფე შეიძლება უნებიან, იმიტომ რომ შენ იტყუები და ესენი არ იტყუებიან, შენ ტყუილებს ააგეს ამებმა გადაცემა. არ მოიტყუო და ამათი გადაცემაც აღარ იარსებებს. იმიტომ არის ისენი გაბრაზებულები, იმიტომ რომ ჯოგი ვერ ხვდება ამ ტყუილებს. ამათ ამოცანაათ რომ ჯოგანდე მიიტანონ, რომ ისინი გატყუებენ. იმიტომ რომ ინტერნეტშია ყველა და უყურებს და ჯერად რა რაც წერება მანდა. ყველაფერი შეიძლება დაიჯერო. გონება რისთვისაა? ამიტომ ამ დამოკომედებს სახელმწიფო კანონი რომ აიგრძალოს რაღაცა მედია ის ინტერნეტი რაღაცები ეს უკვე Facebook-ი ქართული არ არის თაერთა შორიცო ის არის ინტერნეტი Excel-ში ხარ ქართული და იქ რაღაცა გარკვეული რეგიონალური კანონები მოქმედებს და ამის ბლოკირებაც არ შეიძლება ატყდება თელი ანბავი ამიტომ იქ შეიძლება იქა ნიაღვარი არის ალბი რაღაცეებისა აი ძალიან მაგარი ტროლები და ბოტები არის აი ძალიან რა ერთმანეთს არ ინდობენ აი ეს არის ბრძოლა მედია ბრწოლა. ვინც გამოიმარჯვებს ისა ჯერჯერობით სახელმწიფო ზარმოადგენლები უფრო იმარჯვებენ, ამათ მეტი კაპიტალი აქვს და მათი ტელევიზიები, ესე იგი, უმრავლესობა 55 ტელევიზია, 55 და მეტი არის. აქედან 4 ტელევიზია არის ოპოზიციონირ, დანჩენი არა. პიტორომ დაფინანსება გინდა რა? თუ არ დააგაფინანსეს არაფერი არ გამოვა. დანარჩენი ტელევიზია მუშაობს სამთავრო ბოიმაზე. აი ეს 4 ტელევიზია რო აი მას მიადგენენ ხან თავარი არქი ფორმულა ეს ერთი კანტორა ტვე პირველი შოთ მეოთხე ადგილზეა ეს კავკასია ეს ნირიბანი მიיאსა როგორც იტყვიან რა არცხელია არცივია ვერ გაიგებ რა ეს ეს ანეკდოტების არქე არის რო იცოდეთ და ანეკდოტების ფორმით ყובה თანამედროვე პოლიტიკა ამაზე ვერც გაब्राზდები აქუბარდიას თო ნოუსი მაგრამ ამაზე ვერ გაब्राზდები ისტორიები თამში აქვს ისულელეები ხან საფრანგეთში ისტორიйна რაღაცა რა წაუგიტხია კალენდარში ტუალეტის დროს მაგას მოყვება ეს კაცები არ ამატყოფ და ყავს მისით სოლი უფრო გაჯანაკალიერი ჯანგირიან აი ესა ამად გוניათ ესენი არიან სახლეობაში სიმართლის მიმტანი ვის რა ჯანდაბათ უნდა შენ სიმართლე ხალხი გაჭਿਰვებულია დაუბედურებული არიან როგორი გამოყვონ ოჯახი მაგაც ჩალჩობს ყველა ახლა ამას უსმინე კიდე რა ან ინტერნეტი კიდე وين დაუჭდება ამ დებილებს და ვინ მოусმენს თავიანთი გამოთაყვანებული ხალხი ყავდა თან ინტრიგების მოყალირული ხა სხვათა შორის ძალიან ბევრ მოსახლეებს ძალიან დიდი რაოდენობა მოსწოს ფანტასტიკური ნაწარმოებები ჯადოქრებზე იმაზე ფრაცა მითოლოგიაზე ეს არის დღეს მოდაში ხო შესაბამისად ტელევიზიაში ჩექშევიდა მაყურებელი ລუყავს ამ რომელიღაცა თქვა თავარაღს რა წוחთი ცი აი წორებია რა მანდა ფანტასტიკური აი მედია ფანტასტიკოსები არიან და შეთხზული ინტრიგანული გადაცემები მოსახლეობას აინტერესებს ესენ ჯوار არის რომ მოსახლეობას ფატ ინტელექტი აუმაყლოს. მაგს დანიშნულება არ არის ჟურნალისტის. ჟურნალისტის დანიშნულება არის ჩაძიოს შენი მოწინააღმდეგე, რომელიც შენს უკან დგას, ტიპი რომ გაფინასეს და ფულს ამაში, ახლა ამ ხელაფფულს რომ მოგცემენ 200000-300000 ლარი. თუნდაც თვეში იყოს 5-6000 ლარი, ცოტაა ფული? ანდროს რა ხელფასები აქვს ხო მაგებს? წამფანკიტებს რა. როდემდე იქნება ეს, არ ვიცი. ნიტორო გაერტენებული ნაცების ან ტელევიზია არის, რომ წირდებათ არქივნებისთვის ეს პროპაგანდა გაწიონ და შეინარჩუნონ ყოველთვის მეორე ადგილი. ჯერჯერობით 9 წელი ხო იყვნენ ისინი მეორე მეორე 9 წელი მეორე ადგილს ინარჩუნებენ. პირველი 9 წელი პირველ ადგილზე იყვნენ მეორე 9 წელი მეორე ადგილზე ისინიაცები არიან. ესე იგი ამ მეორე ადგილის შეინარჩუნებენ 2023 წელამდე. და ვარიანტი ერარი პირველ ადგილზე გავიდეს, გარეშში არქივებში მოწყდეს და პირველ ადგილზე გავიდეს რომელიმე პარტია უმრავლესობა. გამურიცხულია ეგა. და ეს კოალიციით დაჭერoma კიდე ერთმანეთის დაჭმა იქნება, ერთურო პრაქტიკაში არამართლებს, საქართველოს გაერთიანება არ ახსენებს. სადაც სკამები არის, იქ დაჭმა მიდის, ვინ იქნება მინისტრი. ამიტომ არამართლებს საქართველოს მრავალ პარტიულობა. ეს ყველამ გამოიღო მე მგონი, აიგე, ამიტომ ამოუძრა ხარში ძმაკაცივით მოხალქეები, აილისაშვილი და იოსელიანი ბიზნას, ეს ბიზნას ბიჭები არიან, ვაშაძე ბიზნას ბიჭი. აი როჭაბიან ესე არ არის. ერო გადახედეს, გამოხედეს, რა აჭყავი ხალხა, ძლივს გეღიფსა იკაბინეჩი ჯდომა იქ, შენის კაცი ხარ ხლა რო, რა მე მოიპოუდა პირველ ადგილზე. გა휘და და შენი აღმაშენებელი სტრატეგიული გეგმა, დავით აღმაშენებელი გამოცხადებია ამ კაცი ზმარში, ცოტა ფანტაზიას გავავკანებ და კონსპექტები მიცა როგორნააშენოს საქართველოს. სტრატეგია აღმაშენებელია სამანტყოფი ესა. ბუშტიათ אביდან ბოლომდე, რა მას სამ ბუშტი უნდა მეცეს, რა ლაპარაკი აკ, რა ტიპი არის როგორ დაარქვი ამ თელირიგის რაღაცები? შევარდა პარლამენტში და აი მიშელა და ჩამოიკიდა მიშა. მიშელას ჟვლინტები არის ეს 15 პარტია, 12-13 მიშელას ჟვინტლი არის. მოიხოცა და ჩამოიკიდა ეს რა. რა მიშელა და მის დოკუმენტი აღერმოა ორი თვე დარჩა. ვნახავ ერთი როგორ დაამარცხებენ ესენი მოქმედა თავრობას და დაინიშნება გაზაფხულზე რიგარეში არჩევნები და სუ პიპიპინი ჩევლენთ ეროვნ ადგზე კოალიცია და ეს ოცნება ჩაალაგებს ჩემოდანს და უკრაინში წავლენ საცხოვრებლად. გჯერათა? აით რა, ჯერ მაგათი მედია საშუალები ფუძლიერია. რუსთავი 2, პოსტივი, რო ვადარება. ამათი ტელევიზია ძალიან ძლიერია რა. ძალიან ძლიერია ინტელექტუალურათაც და ყველანაირად. პარლამენტში წარმომადგენლები ყავთ ძალიან ისეთი დახვეწილი ტიპები. ხო გითხარით, კონკურსი პიროვნებები რო ყופილყა ვის რა ხალხი ყავთ? აი ესენი გამარჯვებდნენ. ე გადაახლე ბუბაკი გაბიძე, გორგოლა, უბაზა აი გადახედეთ იმაციებს რო ვინ არიან. ან კიდე ეს ლიდერატურ გამოგუცხეს ეს მელია. საბოლოოდ გაფუჭდება ეს კაცი. ბოლო დასამარება მოხდება 2 ოქტომბერს ამ კაცის. რა თქმა მაგას ლაპარაკი რა. გაჩერდეს ახლა გვარამი არა. გააქევს 2 წელიწადია მიჭერენ მიჭერენ მიჭერენ. მეიმათი დადავატირე შეიძლება არ დაგიჭირეს. ეს კაცი 2 წელიწადია გuintკისეშო მიჭერენ მიჭერენ და აგდებენ ყარაულებენ. არი და დგას და გადაცემებსაც აწარმოებს იქ არა. ერთობა რაღაცა კროსვორდებსი დეფექტეანებთან რაღაცა იმეებს და გამს ჭクイან გადაცემებს ვითომ და შეიტანა ხალხში ის რომ ეს გიგანტ მისლიარი რა encyclopedisti ნიკა გვარამია კომპიუტერთან ყველა encyclopedistia გაჭერდეს რა კაცო რა ასიჭერენ net-ავი სიჭერე რიסי დამჭერები არიან მართლა net-აი რა დაიჭი აი რომელი დაიჭერ ეს ბიძინა ივანიშვილის სხვა მეთოდები აქვს ეგ ეგეთ რამეებს არაკეთებს უხეშად ეგ არავის არ შეხავს აგი არის მოხჯობა ფსიქოლოგიური ყველა არ დაარქვეს მაგას ხო ანაკონდა ხუზე მეტად კლიჩკა მაგისე არი ანა კონდა. ეს ცნობილი არის სხვა სხვა წყაროებსვე აღտնნوبي რაც დაიტო რუსულცაც და ინვესტ. ამიტომ ეს ესე არ არის რომ გამოვიდეს კუჩაში გესროლოს, იმიტომ რომ მაგას აგინებ. არაფერ ყურს არიბერწყავს ეს ტიპი. ასე რომ რატო დაიჭერს ნიკა გვარამია წვინი რო აგჭამა რა ამარ და თუ ამას ყარაულობენ, დიდი ხოლმე ისეთი гранდიოზული საიდუმლოების მატარებელი იყოს რომ არიქა. თქვენ გჯერათ რომ ამის ოჯახს დაздеვენ ეგენი? ეს ყველაფერი სუსი qalbi-ა რა. ამას ხქია ხო ის qalbi ჩნობების გავრცელება და იარაღი დღეს არის ინტერნეტი და ამ იარაღს ვინ კარგად გამოიყენებს? მეორე აღარ არის ისე იარაღი, აი ხართ თოფები და ეს ავიდა ჩაბარდა ისტორიას სულ ბოლოს ეგ მოხდა გამსახურდია ეს დროს თოფების შემოყარეს და აი ორად და ატყდა კაკაკანი რუსთაველის პროსპექტზე. მას მე მეეთერემი არ მოხდა. იმიტომ არ შეიძლება ეს არ აი ინტელექტუალური ომი იმედის მედია ომი და ახსნო, ნუ ატყვე, თორე აქ მედია იმით ეს ფიზიკურად არ ყდება კაცო, ხო? ეს არ არის პრობლემა. аутоინო ხარ ესე იგი და წამო იგი ანკეს. ანუ კანონი არ არის ჯერ მაგ ქვეყანაში, ანუ და აკრძალო, ან კიდე დაარეგულირო. დაარეგულირება არ ხდება, აკრძალო არ შეიძლება. დასავლეთში დარეგულირებულია, აკრძალური არ არის. რუსეთში აიკრზალა, რეგულაცია არ არის. საქართველოსში არც რეგულაცი არის და არც აკრძალო არის. ამიტომ არის ეს გაუბედურებული მდგომარეობა. დაგემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.